მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ჯეინ ოსტინის ტარო და შეიძლება დავიხმაროთ ოშოძენ ტაროც. ანუ საუბარი გვექნება ასე თემაზე, ტაროს გაშლა ენდოთ თუ არა. კონკრეტულ პიროვნებას, ჩაფიქრებულ პიროვნებას ენდოთ თუ არა. Taro gaishleba schemis mihedvit 4 poziciat. Darchit videos bolomde miquret misminet. Sheileba tkveni qots is adamien vizidats rezonirdeba es informatsia. Garantias ver mogtsemt rom qvelaze tkvenze asruldeba es informatsia. Ramdenatats es aris sajaro gashla. Da tsinasarve gaptkhilebt rom tu tva damovida iseti zalyan tsudi informatsia amas ar gavashqereb imtoro sheilba zogerti zalyan ise endoba taros informatsias da tsams kho sheilba ro movaqdino mi am kategoris adamianebis daprogrameba da amas zalyan sheilba tsudi shedegebi moqves mis tskhovrebashi amiton chemo kargebo vints arafanatebt taros და ვისაც ძალიან არ გწამთ ტაროს ინფორმაციის, ისინი დარჩით და მიყურეთ. Უბრალოდ გაერთეთ რა და რაც შეეხება პერსონალურად ტაროს გაშლას, აი იქ უკვე მთელი სერიოზულობით მიუდგებით მეც და თქვენც თითოეულ ინფორმაციას. Იქ უკვე ყველაფერი გაჟღერდება აბსოლუტურად, როგორც ნეგატიური, ასევე პოზიტიური ინფორმაციები. Ხოლო საჯარო გაშლების დროს კიდევ და კიდევ ვიმეორებ, რომ ნეგატიური ინფორმაციის გაჟღერებისგან თავს ვიკავებ. Იმ მიზეზების გამო, რომელიც უკვე მოგახსენეთ. Ტაროს გაშლა ენდოთ თუ არა. Ნახოთ. Შეიძლება ისეთი ინფორმაცია ამოვიდეს, რომ არც კი დამჭირდეს მისი გალამაზება და ასე ვთქვათ, დამალვა და მიჩქმალვა. Შეიძლება ესეც მოხდეს. Ნახოთ აბა როგორი ინფორმაცია იქნება თქვენთვის ენდოთ თუ არა კონკრეტულ პიროვნებას. Ტარო გაშლება 4 პოზიციად. დავიწყოთ. Პირველი, პარტნიორის ჩანაფიქრი. თქვენი იმ კონკრეტულ პიროვნების ჩანაფიქრი. მეორე, ენდოთ თუ არა, ეს უკვე ძირითადი სათაურია. მესამე, რა სიკეთეს მოგიტანთ მასთან ურთიერთობა. და მეოთხე, რას არ უნდა ელოდოთ ამ ურთიერთობიდან. აი ესე გამოიყურება ჩვენი სქემა. დავიწყოთ. პირველი, პარტნიორის ჩანაფიქრი. Partnerii ce-au napicri, acțiuns ori adamianis urtier topa. Partnerii ce-au napicri, romelis picropsrom, etc. Armoia zreps, am urtier topa, sunt mai mult serios, uat, pro, robot gartoba ise ureps. Hiblavs es, tkventan nacnoboba, tkventan siaho, veragat snerat izi davs, tkventan gaptragat zeseti mimzi dveli șarmi, carisma, რაც ეშმაკური ღიმილი და ასე შემდეგ, რაღაც რაც იზიდავს და ახალისებს ამ პიროვნებას. Ნახოთ აბა ერთი თქვენი სურვილი, რომ მასთან კონდეთ ურთიერთობა. Აბა ნახოთ ერთი როგორ ჩანხართ თქვენ. თქვენი სურვილი, ოთხიანის კვერთხები, კი ბატონო, თქვენს ასევე ძალიან ისე ქსიამოვნებთ მასთან ურთიერთობა, ამოვიდა ოთხიანის კვერთხები გაჩვენებთ. ოთხიანის კვერთხები ამოვიდა, გახალისებთ ეს მასთან ურთიერთობა და ამავე დროს იმედი გაქვთ, რომ ეს იქნება არამარტო გართობა, არამედ გასერიოზულდება. ვნახოთ, პიროვნება, რომელთანაც თქვენ ურთიერთობა გაქვთ, ან გექნებათ, ამ პიროვნებას არ უნდა ურთიერთობის გასერიოზულება, მაგრამ თქვენ გინდათ, რომ ეს იყოს სერიოზული ურთიერთობა. ვნახოთ, რა გაგრძელება ექნება. მეორე. ენდოთ თუ არა. Ეს არის ექვსიანის ხმლები. Ნახეთ რა ხდება ახლა. აქციან სიტუაცია, როცა ან ადამიანი, რომელიც გვერდით გვიდგას და გვეხმარება, რომ რაღაც გაგვიყვანოს უფრო ნათელ მხარეზე. Აქ თითქოს ჩანს ეს პიროვნება, თითქოს გვერდით გიდგებათ, რომ დაგეხმაროთ. რაღაცნაირად მანუგეშებელი, რომელიც გისმენთ, რომელიც იზიარებს თქვენს წუხილს, თქვენს სევდას, ასე ვთქვათ. Აბა ვნახოთ, აი აქ დავუსვათ ესეთი შეკითხვა. აი აქ ექვსიანის ყვავებს, ყვავების ექვსიანზე. მისი ერთგულება.
anu endot tu ara. Misi ertguleba. Daks. Ehla, gamovida eseti informatsia ehla, misi damalva ehla, rogor sheileba misi damalva. Amas ver dagimalavt. E sheileba tkven tsitsodet ukve. Amovida kvertxebis khutiani. Ertis mkhriv kvertxebis khutiani da meores mkhriv როგორც უარყოფითი ენერგიების მატარებელი ადამიანი. ენერგიების წაგლეჯვას აქვს ადგილი. ეს ადამიანი, ამ ადამიანს მიაქვს თქვენგან ენერგიები, მოკლედ ასე, თქვენს ენაზე ვისაუბრებ. ამ ადამიანს მიაქვს თქვენგან ენერგიები, ერთგვარი ენერგო ვამპირი ჩანს. Ანდა შეიძლება მეორე მნიშვნელობითაც განვიხილოთ ეს ინფორმაცია, მათ სტური პიროვნება, რომლითაც ძალიან ხართ შეპყრობილი, ძალიან მოგწონთ მოკლედ ეს ადამიანი, ესეც შეიძლება. აი შეიძლება ითქვას, რომ მან გაგიყენათ თავის გზაზე. ხებით ხომ? გინდათ თუ არ გინდათ, ისე მოგწონთ, რომ მოიხიბლით ამ პიროვნებით და გაგიყენათ თავის გზაზე. საითაც მიდის, აი ქით მიყვებით ყურმოჭლი, მოჭრილი მონასავით. მოგწონთ, ძალიან მოგწონთ. Ვნახოთ მესამე, რას იკეთეს მოგიტანთ მასთან ურთიერთობა? აბა ვნახოთ ერთი შევეკითხოთ. რას იკეთეს მოგიტანთ მასთან ურთიერთობა? აქ ჩანს პიროვნება მაგიური თვისებებით. კიდევ და კიდევ მეორე გაფრთხილება. ეს არის პიროვნება, რომელსაც აქვს მაგიური თვისებები. აი რაღაც ისეთი ქარიზმა, მიმზიდველობა, რომელსაც შეუძლია ადვილად დაიმორჩილოს ადამიანი, ადვილად მოაქციოს მისი ზეგავლენის ქვეშ, თავისი ლაპარაკი, თავისი დიპლომატიით, ну რაღაცა მაამებელი სიტყვებით, ძალიან ისეთი კარგი სასურველი და სასიამოვნო ლაპარაკით გიზიდავთ. რამდენთაც ქალს მამაკაცი უყვარდება, ასე ვთქვათ, სმენით, ურებით, ხო? და მამაკაც ქალი უყვარდება უფრო თვალებით, ხედველობითი შექსნებებით. Ხო, თქვენ ეს ადამიანი, ამ ადამიანმა თქვენ შეგაყვარათ თავი, აი ესე, თავისი სიტყვებით. კარგით, შემდეგ ვნახოთ აბა მეოთხე და ბოლო შეკითხვა. რას უნდა ელოდოთ ამ ურთიერთობისაგან? ვნახოთ აბა. რას უნდა ელოდოთ ამ ურთიერთობისაგან? აქ ჩანს 10-იანის კვერთხები. ეს არის იცით რა არის, აი ეს ურთიერთობა, აი ეს მოქმედებები, ეს აქტივობები მისი მხრიდან, თქვენი მხრიდან, აი ბოლომდე ამოიწურება, ბოლომდე მოხდება ის, რაც მოხდება და ამის მერე თქვენ უკვე მიხვდებით, ვისთან გქონდათ საქმე და ვისთან გაქვთ საქმე. გესმით? თქვენ ამ პიროვნებასთან ურთიერთობის დროს შეიძლება გამოგჩეთ უფრო მნიშვნელოვანი პერსპექტივა, უფრო კარგი ნათელი შანსი. აი ამასთან იყავით ფრთხილად. უფრო მეტი სიფრთხილე გმართებთ, უფრო მეტი სიფრთხილე გმართებთ, რომ თქვენ არ გამოგჩეთ აი ეს რაღაცა უფრო ნათელი, რაღაცა პოზიტიური პერსპექტივა, ხო გესმით? აბა ვნახოთ ახლა, მე მინდა შევეკითხო, რომ პერსპექტივა როგორი ჩანს, პერსპექტივა, აი ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა და რას მოგიტანთ აი ეს ურთიერთობა. Раз მოგიტანთ ეს ურთიერთობა, ვნახოთ. ესე იგი, საუბრობთ რაზე? ტაროს გაშლა, ენდოთ თუ არ ენდოთ? იცით რა არის ახლა, თქვენ არ თქვათ, რომ აი ტაროში აი ესე ამოვიდა ეს ინფორმაცია და არ ვიცოდი და ეს. თქვენ უკვე ყველაფერი იცით და ვისაც ვინც აღმოაჩენს ახლა ამ სათაურით ვიდეოს და მიყურებს მე, იმას უკვე აქვს კითხვის ნიშნები გულში. გესმით? ენდოთ თუ არ ენდოთ? ანუ თქვენ თავს ეუბნებით, რომ უფრო არ უნდა ვენდო, ხო გესმით? და თქვენ უყურებთ ამ ვიდეოს და ეძებთ პასუხს თქვენს შეკითხვაზე და პოულობთ პასუხს და ამითი დასტურდება თქვენი ეჭვები, ხო გესმით? აი ასე მუშაობს ტარო. ნახოთ აბა, ესე იგი, აი ახლა უშოძენ ტარო მინდა. ოშოძენ ტარო, როგორ ხედავს ამ პიროვნებას და თქვენ ერთად, აი ეხლა როგორ ხედავთ თქვენ? თქვენ ეხლა ამ ეტაპზე თითქოს ჰარმონიული ურთიერთობაა. თქვენი მყოფებით ილუზიაში. ილუზიაშიც არა, ილუზიის მიღმა იმყოფებით, გესმით? რაღაც ძალიან ლამაზ ფერებში უყურებთ ყველაფერს. გაჩვენეთ ურთიერთობას
Anu imed absen hart tken ekhla amurtiertobashi, rotsa amurtiertobashi tken gzomt tas zalyan bednieret, ai pikia ukve, bednierebis piki. Bednieroba da iluzia. Bednieroba da iluzia. Anu raze gvak saubari, es ari ukve sigvaruli, kho? Ეს არის სიყვარული, რომელმაც გამოიწვია თქვენი თქვენი გონების, ასე ვთქვათ, ნაწილობრივი დაბურვა, რომ თქვენ უკვე ვეღარ ამჩნევთ უმნიშვნელოვანეს რაღაც მომენტებს. Ამიტომ გეუბნებით, რომ ეს 10-იანის კვერთხები, აი აქ 10-იანის კვერთხები, მიზნის მიღწევა ჩანს, თითქოს ურთიერთობა დაალაგდება და ძალიან კარგი ურთიერთობა გექნებათ, მაგრამ პერსპექტივას უშვებთ ძალიან ნათელს, ძალიან სასურველს თქვენთვის. Შეიძლება თქვენს ახლობლებს ატკინოთ გული ამ პიროვნების გამო, აი ამ ნაცნობის გამო, ამ კონკრეტული პიროვნების გამო. Ესეც ძალიან ცუდი რაღაცა მოხდება თქვენ ცხოვრებაში, რომ თქვენს ახლობლებს ატკენთ გულს. Იცით რა სიყვარული ისეთი რაღაცა, როცა ჩვენ ვერ ხედავთ რა ჩვენს პარტნიორში რაღაცა მინუსებს. Ამ დროს შორიდან მაყურებელი და ჩვენი გულშემატკივარი ის ყველაფერს ხედავს. Ყველაფერს ამჩნევს და მას უბრალოდ ჩვენ ვეცოდებით და ის გვეუბნება, რომ ვისთან გაქვს ურთიერთობა, გამოფხიზლდი, აიხილე თვალები ცოტა, მაგრამ ჩვენ ამას ვერც ვიგებთ, რატო გვეუბნებიან ჩვენ ამას, ამ სიტყვებს რატო გვეუბნებიან, არ გვესმის ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ ამ პიროვნებას ძალიან, ჩვენთვის არის ძალიან მისაღები, ძალიან ლამაზი, ძალიან დატყვევებული ხართ, ხო, დატყვევებული ხართ და არ გაინტერესებთ არავისი რჩევა, არავისი სიტყვები, არავისი თუდაც რემლები, ხო შეიძლება ვთქვათ, ან დედა წუხდეს, ან და წუხდეს თქვენი გული, არ გაინტერესებთ. ყველას გადაუვრით მის გამო. მოგესმით, ყველას. მზად ხართ, რომ ყველას გადაუაროთ. ამ დროს ეს ადამიანი ამოდის ესე. აქ წერია. Ну, ეშმაკი, ეშმაკი. ინგლისურად წერია devil. The devil. Კათულად ეშმაკი, მაგრამ ახლა ნახეთ რა ხდება, ეს დევილები და ეშმაკები არ არიან, ეს უფრო ენერგიებზია საუბარი, ხო გესმით? ნეგატიური ენერგიები, პოზიტიური ენერგიები, რაღაც აი ესე. Რამდენადაც სამყაროში აი სულ ენერგიები ტრიალებს, ფაციფუცობს ეს ენერგიები სულ. ნახოთ ახლა, ხო, აი ეს თქვენ იმყოფებით ილუზიის მიღმა. Aba კიდე შევეკითხოთ ახლა უკვე მომავალზე შევეკითხოთ, აბა მომავალი როგორი ჩანს თქვენი? შევეკითხოთ ამ პიროვნებასთან ახლო მომავალი როგორ გხედავთ? როგორ გხედავთ თქვენ ამ ურთიერთობაში? ძალიან კარგი რაღაცები ხდება, ეს უკვე მომწონს. ეს უკვე მომწონს, თითქოს თვალების ახელვა ჩანს, გამოღვიძება ჩანს, აი ამ რაღაცა სიყვარულის მორევიდან გამოდიხართ, ამ ჭაობიდან ამოდიხართ, თავს აღწევთ აი ამ რაღაცა, ასე ვთქვათ, მომნუსხველ რაღაც ეიფორიას, რომელშიც იმყოფებოდით და ხდება გარღვევა აი ამ ყველაფერში, ამ სივრცის და ასე ქვია კიდევაც გარღვევა. Და აი აქ ამოდის კიდევ ოსტატი, თვითონ ოშოა გამოსახული აი ამ არკანზე, ეს არის ღვთის მადლი მოდის თქვენზე, სიბრძნე, ჭკუა, მითითებები, სიგნალები, ასე ვთქვათ, მინიშნებები და აი აქედან ხდება უკვე თქვენი თვალების ახელვა და გამოღვიძება და თქვენ გააცნობიერებთ, ვისთან გაქვთ საქმე, ვისთან გაქვთ ურთიერთობა. Მოდი, ვუთხრათ მადლობა ამ პიროვნებას, იმიტომ რომ ამ პიროვნების გარეშე თქვენ ვერ აგეხელებოდა თვალები და ბევრ ამას ვერ გააცნობიერებდით უბრალოდ. ესე იგი, ნახეთ რა ხდება, აი ეს გამოცდილება, ერთგვარი განსაცდელი, თქვენ მოგევლინათ როგორც სულის მკურნალი. Და ეს უკვე კარგია, ხო? ხო ესეა, სულის მკურნალი. თქვენ გჭირდებოდათ სულიერად განვითარება, სულიერად მაღალ საფეხურზე ასვლა და ეს მოხდება უბრალოდ. Მადლობა ამ პიროვნებას. Მადლობა ღმერთმა ყველას ხელი მოუმართოს. ღმერთმა გადაარჩინოს, სწორგზაზე დააყენოს და თქვენ კი უკვე გადარჩენილი იქნებით, იმიტომ რომ უკვე გააცნობიერებთ, გადაფასებებს მოახდენთ და შემდეგი ნაბიჯი უკვე იქნება ძალიან ჭკვიანური, ძალიან ბრძნული და გამარჯვებული. აი ასე ჩემო კარგებო, ესე იგი, ჩვენ ვისაუბრეთ ასე თემაზე, ენდოთ თუ არ ენდოთ.
და რასაკვირველია პასუხი არ ედოთ. Აი ესეთი მეგობრული რჩევა მოგცათ ტარომ, რაც გამოჩნდა ეს იყო შეულამაზებლად მოგაწოდეთ ეს ინფორმაცია. Თქვენს უნდა გწოდნოთ, გამგები გამიგებს, მიიღებს ის პიროვნება, ვის ურთიერთობაშიც უკვე არის ეს რაღაცა ბზარები, რა თქმა უნდა, მათზე რეზონირდება ეს ინფორმაცია. Შეიძლება ისეთი კარგი ურთიერთობა იყოს თქვენთან მიმართებაში, საერთოდ არც რეზონირდეს, ასე რომ ნუ შეგეშინდებათ ყველას. Მე ყველ გარანტიას ვერ ვიძლები, რომ 12000 ადამიანს, რამდენიც მყავს გამომწერი, რომ ყველაზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Ეს აბსურდია. Არ მოხდება მასე. Თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ ამას და თქვენში უკვე არის ეს პასუხები. Თქვენ უბრალოდ დაადასტურეთ აი ამ ინფორმაციით, რაც მოისმინეთ. Კარგი, შემოკარგებო, აი ესე დასრულდა ჩვენი საუბარი ამ თემაზე. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, დააწკაპეთ. თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, სადაც ყველაფერი ობიექტურად მოგეწოდებათ ინფორმაცია, დაუფარავად მოგეწოდებათ ინფორმაცია. Ვისაც არ გეშინიათ, დამირეკეთ 599-577-343. Ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Აი ასე იდება ტარო. Თქვენ დაასახელებთ თემას, რაზე ვისაუბროთ, ვიზე ვისაუბროთ, რა გაინტერესებთ კონკრეტულ პიროვნებასთან მიმართებაში. Დავსვავთ შეკითხვებს და ამოვიღებ და გაჩვენ და თითოეულ არგანს გაგეშიფრავთ თქვენს თვალწინ. ამიტომ არის კარგი აი ასეთი კავშირი, ასეთი სახით ონლაინში ვიდეოს არის საშუალებით გასაუბრება შემკითხველსა და ტაროლოგ შორის. მე ვიქნები მხოლოდ შუამავალი თქვენსა და ტაროს შორის. თქვენ ესაუბრებით ტაროს, ტარო გესაუბრებათ თქვენ. აი ეს. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.